მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება აი ეს წითელი ტარო. ასეთ თემაზე, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, რა სიზავს კონკრეტული პიროვნება, ბოდიშს მოიხდის, მოინანიებს თავის დანაშაულს თქვენს მიმართ, როგორი მოქმედებს მისი ნაბიჯები, თქვენი ნაბიჯები, აგრეთვე თქვენი განწყობა მის მიმართ, თქვენი განწყობა ამ ურთიერთობის მიმართ. ვნახოთ აბა ამ ყველაფერზე რა შეკითხვებით წამოვა, იმას დავსვავ. რა შეკითხვებიც არის უფრო გავრცელებული საზოგადოებაში, ხო, ადამიანებში. აი იმ შეკითხვებს დავსვავ. ვნახოთ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას წითელი ტარო, რომელიც შეყვარებულებისთვის არის სპეციალურად. აბა ვნახოთ ერთი, როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას. უკვე მე რამდენე ვიდეოს ვწერ ურთიერთობასთან დაკავშირებით, შეიძლება ითქვას, ჩემს არხზე უმრავლესობა ვიდეოებისა არის აი ამ ურთიერთობებზე, მამაკაცის და ქალის ურთიერთობაზე. რატომ? იმიტომ რომ ყველაზე ტრენდულია, ყველაზე გავრცელებულია და ყველაზე მეტად ადამიანები არიან დაინტერესებულები აი ამ საკითხით. თუ რას იზავს, როგორ მოიმოქმედ, რას მოიმოქმედებს მისი ნაბიჯები, დაბრუნდება, არ დაბრუნდება, შევიდე ამ სიტუაციაში, შემოუშვა ამ სიტუაციაში და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს საკითხი და ამოვწუროთ ეს თემა, ხო? აბა ვნახოთ ერთი. როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას? აქ ამოვიდა ხუთიანის თასები და ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები ძალიან კარგია. მოკლედ, ქალბატონებისთვის ამოვიდა ინფორმაცია. თქვენი მიზანი არის რა დღეს? აი, იბრძვით ამისთვის. აი, ამისთვის იბრძვით, რომ თქვენ იყოთ ერთად. აი, ყველაფერს აკეთებთ, აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებთ, ოღონდაც კონკრეტული პიროვნება იყოს თქვენს გვერდით ბოლომდე. აბა მოდით ეს დავტოვოთ ახლა აქ და აი ამ ორ არკანზე ავაგოთ ინფორმაცია. თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა, თქვენი მცდელობა. იცით რა არის, აი ვინც გყავთ ახლა ამორჩეული, ხო, ვინც გყავთ. ის არის თქვენი რჩეული, აი როიტყვენ ძალიან ზუსტად თქვენი გემოვნების ადამიანია, ძალიან ზუსტად მორგებული. აი ის არს რომ გაისვრის ადამიანი და აი ცენტრში რომ მოარტყავს, ხო, აი ზუსტად ის არის. სწორი არჩევანი გაქვთ გაკეთებული, მაგისი თქმა მინდა. აბა ვნახოთ ეს რა არის, ეს არის პირველი არკანი. ხო, ნუ აქ ჩანს ის რომ თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, რა თქმა უნდა ასეა. ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, სცენარისტები ვართ და წერთ სცენარებს. ხვალინდელ დღეს რა ფიქრებიც გვაქვს, აი ის არის ჩვენი ხვალინდელი დღე, ჩვენი მომავალი. ასე რომ აკონტროლებთ თქვენი ფიქრები, რას ფიქრობთ. რაზედაც ფიქრობთ, ის ხართო, ხო გაგიგიათ აი ესე. აბა ვნახოთ ამ ბეჭედთან დაკავშირებთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს ბეჭედი თქვენ ხელთ ჩაიგდოთ. საქორწილო ბეჭედია, ხო? აბა ვნახოთ ერთი, რამდენად არის პერსპექტივა. სამიანის კვერთხები, იცით რა არის? არის პერსპექტივა, არის შანსი, რომ ურთიერთობა შედგეს, ურთიერთობა გაგრძელდეს. მაგრამ ეხლა დაოჯახებამდე ჯერ კიდევ ადრეა, ხო? აი ნახეთ, სამიანის კვერთხები ამოვიდა თქვენ და ის. თითქოს უგებთ ერთმანეთს, ძალიან კარგად ხართ ერთმანეთში, აი ძალიან, ძალიან. აბა ვნახოთ, ესე იგი, ისევ ამას ვუბრუნდებით თქვენს ფიქრებს და თქვენს სცენარს. თქვენი სცენარი, ოთხიანის მონეტები, ნუ იცით როგორი სიტუაცია, რომ აი არჩქარობთ, ძალიან ისეთი დიდი სიბრძნე გაქვთ თქვენ, ქალური სიბრძნე, არჩქარობთ, აგვირდებით სიტუაციას, იმიტომ რომ ისედაც გრძნობთ, რომ ეს ადამიანი თქვენს ხელშია, ის ბედნიერად არის თქვენთან, თქვენც მასთან, თქვენ ხედავთ ამას, რომ ის კმაყოფილია თქვენით და თქვენც მშვიდად ხართ. არჩქარობთ რაღაცა გადაწყვეტილებების მიღებას, იმიტომ რომ დარწმუნებული ხართ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ, როგორც თქვენ გაქვთ დასახული, აი სცენარი, ის გეგმა. აი ნახეთ.
აესხათ თქვენ პროდიუსერი თქვენი ცხოვრების. შემდეგ ახლა ვნახოთ დასახულ მიზანთან დაკავშირებით. ნახოთ დასახულ მიზანთან დაკავშირებით რა ინფორმაცია ამოვა. ოთხიანის თასები. კონკრეტული პიროვნება თქვენი შეყვარებული რაღაცნაირად თითქოს ეჭვებშია, რაღაც ნერვიულობს. ნერვიულობს თითქოს თქვენი დაკარგვა არ უნდა. იმიტომ რომ არ ვიცი რატომ თვითშეფასების კრიტერიუმი აქვს ძალიან დაბალი. თქვენი დაკარგვა არ უნდა, თავს ცოტა ისე სუსტად გრძნობს და დაფიქრებულად. ეს პირიქით თქვენ უნდა მოგეწონოთ, ხო? ეს, იმიტომ რომ თქვენი უპირატესობა უფრო ჩანს ამ ურთიერთობაში. ხუთიანის ხმლები, აქ ამოვიდა თქვენი ენერგოვამპირიზე. თქვენ აშკარად ენერგიებით იკვებებით, ამ პიროვნების ენერგიებით და ცოტა არ იყოს აი მისი ეს ფიქრები. მისი ეს ფიქრები, ეს ეჭვიანობა თქვენ რაღაცნაირად ქსიამოვნებთ კიდევაც. იმიტომ რომ ამ დროს უკვე მესაკუთრეობა იწევა წინა პლანზე, ამპარტავნება და ზემოდან ყურება კიდევ და უპირატესობა. ხუთიანის ხმლები, ეს არის ადამიანი, რომელიც იტაცებს, ნუ ამ შემთხვევაში გვაქვს საუბარი სიყვარულზე. სიყვარულს იპარავთ, ასე ჩანს თითქოს. არა, კარგად გამიგეთ ახლა, რასაც ვამოპირთი წამით, მივყვეთ ახლა. აბა თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ვნახოთ. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. ოხ, რა ხდება აქ? თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ცოტა არ იყოს რაღაცა დადგება დრო. ძალიან დიდი ინტელექტუალია სხვადასხვაგვარად, ძალიან კარგი მოაზროვნე, გონება, ინტელექტუალი, ჭკვიანი და მისი ფიქრები ცოტა გაღიზიანებული ჩანს. ყველაფერი ეს ძალიან კარგად დაიწყო. ძალიან კარგად და რა ხდება ახლა ეს? რატო შეიცვალა სიტუაცია? რატომ შეიცვალა სიტუაცია? აბა ნახოთ ერთი. რაღაცა ნაწყენი ჩანს. აბა ნახოთ ერთი მისი ნაწყენობა თქვენზე. ოფ, რაღაცა შეასაქმე. ვიღაცის ინფორმაციას მიგზავნის ახლა დარო. ათიანის ხმლები ამოვიდა. ეს პიროვნება არის განსაცდელში, ძალიან ნერვიულობს ამ გზნობაზე, ამ ურთიერთობაზე. რა ხდება? თქვენ აძლევთ ამის მიზეს? ნახეთ, გაბზარული გული, მაგრამ ერთი გული დარჩენილია, ხო? ერთი გულის ეს არის მთელი და მეორე განსაცდელშია, მეორე ადამიანი, ანუ თქვენი პარტნიორი რაღაცაზე ნერვიულობს. უმჯობესი იქნებოდა მიაქციოთ ყურადღება, ხო? აბა ნახოთ ერთი ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. ნახოთ ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. მე-20 არკანი. აქ შესაძლებელია, რომ ამ ურთიერთობის უბრალოდ გადატვირთვა უშველოს. რეაბილიტაცია, რეანიმაცია, გესმით? ცოტა ხანს დაშორდით ერთმანეთს. ეს მარტო კარგს მოგიტანდათ და მიჯერეთ მე თქვენ, იმიტომ რომ თქვენ რომ დაშორდებით ერთმანეთს, აი მერე იგრძნობთ ერთმანეთის მონატრებას. თუ ეს მონატრება არ იქნება, რაზეა საუბარი? სად არის სიყვარული? მონატრება არის სიყვარულში, ხო? თუ მონატრება არ იქნება, მაშინ სიყვარულიც არ არის. და თუ მოგენატრებათ, მაშინ არის სიყვარული. აბა ნახოთ დაშორება, დაშორება რას მოგიტანთ? ნახოთ დროებითი დაშორება, ნახოთ რას მოგიტანთ? არის თუ არა მონატრება? შვიდიანის ხმლები. მე ვისი ინფორმაციას მაწვდის? ნეტა ვიცოდე, ნეტა პერსონალურად გადაიქცეოდეს ახლა ეს გაშლა. ექვსიანები ამოვიდა, ექვსიანები. შვიდიანის ხმლები ამოვიდა. შვიდიანის ხმლები, ანუ ამ პიროვნების მხრიდან ამოდის ძალიან ისეთი ნეგატიური რაღაცა ინფორმაციები.
აი თქვენ რომ ეხლა გიყურებდეთ და რომ მისმენდეთ, მე შეკითხოს მაინც დაგისვამდით და გეტყოდით რომ რა ხდება, აწენინეთ რამე? აი მარტო ამას დაგისვამდით ამ შეკითხვას. იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან კარგად დაიწყო. მოდით ეხლა შევეკითხოთ, სულ ცალკე შევეკითხები. Сул цалке ткვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა თუ არის კიდევ ткვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა მომავალში ოცდა მეერთე არკანი ამოვიდა და შვიდიანის ეს რა არის? ეს ახალი ტარო და სხვა სიმბოლოები აქვს. აჰა, ექვსიანის კვერთხები. ექვსიანის კვერთხები. კი ბატონო, აქ ჩანხართ თქვენ როგორც გამარჯვებული. რაღაც ტრიუმფალური სვლა. თქვენი გამარჯვება ძალიან სასიამოვნო. ნახეთ, აი. ნახეთ, ძალიან ისეთი ლამაზი არკანი ამოვიდა. ექვსიანის კვერთხების და თქვენი განწყობა ვნახოთ, თქვენი განწყობა. კი ბატონო, თქვენი შერიგება მოხდება, თქვენი ერთად ყოფნა ჩანს აქ. თქვენი, იცით რა, აი თქვენი სევდა კი არა და თქვენი მონატრება ჩანს, ეს უკვე ძალიან კარგია. თქვენი მონატრება ჩანს, აი ნახეთ. თქვენ გენატრებათ ეს ადამიანი. აბა ვნახოთ მისი მონატრება თქვენს მიმართ რამდენად არის მისი მონატრება. ეს როგორი სიტუაცია იცით, როცა ქალი გადაჭარბებულ თამარს უწყობს მამაკაცს და აკვირდება მის გრძნობებს. აი ეს სიტუაცია, როცა ხელოვნურად თითქოს ძალდატანებით რაღაც აი ესე აფუჭებს მიზანდასახულად ამ ურთიერთობას. და ну, ხშირ შემთხვევაში მამაკაცები ეჭვიანობას იწყებენ და გადიან კიდევაც ურთიერთობიდან, იმიტომ რომ გადაჭაბებული თამაში არ ვარგა. მისი მონატრება თქვენს მიმართ, მისი მონატრება. მისი მონატრება გადასარევი ადამიანია ეს. გადასარევი ადამიანი გიყვართ თქვენ? აქ ჩანს მონეტების მეფე, მონეტების მეფე. ხო იცით, რომ ძალიან კარგი მამაკაცია, ძალიან კარგი პარტნიორია. ერთგული, პატიოსანი, დაუშვათ თუ თქვენი მეუღლე იქნება, შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама და ასე შემდეგ. და ვნახოთ ახლა შევეკითხოთ, მოდით. შევეკითხოთ ბოლოს თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა რამდენად არის აქ. ქენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ეს პიროვნება, ну, ასეთი გახარებული ჩანს, აი. ასეთი გახარებული ჩანს ამ ურთიერთობას დაკავშირებით და აი ესეც ეს არის კვერთხების რაინდი, მისი სურვილი რომ იყოს თქვენს გვერდით. აი ნახეთ, მისი სურვილი რომ იყოს თქვენს გვერდით. და ეს იქნება. თქვენ იქნებით ერთად. ყოველ შემთხვევაში არის ამის შანსი, ამის პერსპექტივა არის ძალიან დიდი. თქვენ იქნებით ერთად. აი ეს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ თავიდან ბოლომდე. გამოხატეთ თქვენი შაბერტილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი მოწონება ხო იცით ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, არუსისა და არუსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად არუს გაშლა, შეგიძლიათ დაამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით.
ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული. აი ესე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და პროდუქტიული დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.